ეხა უთხრათ. როგორ ახა ბოშვებო, ეს ჩემი კაბებია. ეს ეკამ რო აჩუქა თანხა, ჩემ სახელზე რამე უყიდეო, მაგის სახელზე ვუყიდე დედა თემუდან. გახსენი. გამოუწერე კაბები და ეხლა მოვიდა. ხო და გაჩვენებთ და გათვალიერებინებთ. მოცვიანი მაქვს ხელები, ასე რომ ეს ნასკებია დედიკო, შენ რო გიყვარს ისეთები, 10 ცალი. 10 ცალი. აჩვენე. ნახე. დედა როგორ აბა. კაი, გაიცა დედიკო ერთი წამი. აი ესეთებია. ძალიან მოსწონს, ადას ესენი და ძალიან კარგებია და ამიტომ ისევ ესეთები გამოუწერე 10 ცალი. აგერ? აქაც იგივე არა, სხვადასხვა ფერებია. ეგა თეთრები არ მინდა. კაი დედი. ასე. ძალიან კარგებია, მოკლედ. ეს ორეული გამოუწერე. დედა, ჩავიჩა და ზომა ნავ, ხო? ზომა კარგი გექნება, იმიტომ რომ 3-4 წლის გამოვწერე. მოდი. ჩავიჩვა. კი, მერე ჩაცმულიც დავანახოთ. ზედა? ადას უყვარს კაბები. აქედან გამომდინარე, რა გჭირს ბიჭო, საზამთრო ვერ გიჭამია, ღმერთო დიდებულო. ეს თეთრი კურტკები არ მინდა. შენ საერთოდ რამე გინდა? შავი კურტკები არ უნდა. როგორ ახა ყველაფერი მე უნდა გამოვაცალო და აი ეს ორეული. ეს ერთი კაბა. ო და ჩავიჩვა. ყველაზე მეტად მე ეჭვება აი ეს, იმიტომ რომ ჯინსები მანამდეც რო გამოუწერე ადას. ვერ ჩავტიე და ყველაზე აი, კი, იწელება და იმედია ჩაეტევა. როგორ გავიხადო? აი ესეთია. დედა, როგორ გავიხადო? ო დამაცადე. ხო ხედავთ. აი ეს ორეული და მესამე არის ეს. აი ამდენი რამე გამოვიდა 60 ლარად ხალხო და წარმოიდგინეთ აქ რას უყიდიდი. ვერც ვერაფერს. აუ ეს ნახე პროსტა. ეს აი უყურეთ. აი უყურეთ პროსტა რა საყვარლობა. უკან რეზინაზეა და ძალიან კაი ექნება. ნახეთ. მოკლედ, ეხა ჩავაცმევ მე ადას. ო, ეს ჯერ. ეს არ ვაპირებდი, საერთოდ მოსვლას არაფერი არ გადამიღია. ეს ჯერ! კი, გუშინდე, მოდი გაგიხსნა ისინი. გუშინდელი ვიდეო იყო, რაც მე აგიტვირთეთ, დღეს არაფერი არ გადამიღია საერთოდ. ეს არ უნდა ნახო. არა, დედა, არ ნახავენ მაგას. ხელიც დავიწვი. ხაჭაპური გამოვაცხე, დიმას ველოდებოდი, ვითომ არ მოვიდა. ცოტა გვიან მოვალო და იქეთ გაიხადე, იქეთ გაიწიე. ხო და ასე რომ მერე მომიწევს კიდე გამოცხობა, იმიტომ რომ ბავშვებმა ჭამეს, ბავშვებმა რა ამუხამ და ადამ და გოდემ. დედა, რა კაია დე. ხა ეს ტოპი. წინ და უკანა აქვს არა? და იგივე. დაიცა? აი ასე. კვაკ კვაკ ბოქენ. კვაკ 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 კვაკ. ჩვეკი ჩვი. დედა, როგორ გიხდება დედი? ო, ძალიან მაგა ის ესე უნდა იყოს და არ გაბერო მუცელი, არ ჩამოგივარდება მაგ კაბა ნუღელა. დაიცათ? გაჩვენოთ. აი ამას უყურეთ. აი. დაიცათ ეკრანი გავწმინდო. მიტრიალდი და დატრიალდი და რამხელა მუცელი აქვს ღმერთო ჩემ. რამხელა მუცელი აქვს უყურეთ. დატრიალდი აბა. აქეთ მოbrunდი ახლა. მოbrunდი. კარგი, ეხა მეორე. აი ამას უყურეთ. გაუშიდა კაბას ხელი. დატრიალდი აბა. კიდევ მოbrunდი? მოbrunდი. ნახეთ პროსტო. ძალიან კაი. მობრუნდი და გოგო გადამაღებინე ნორმალურად. მაჩვენე იქეთ ბაბთა რო აქ. უფ, დამანებე რა თავი, ნორმალურად არც დგება, არც არაფერი, ეხ თვითონ ათვალიერებს ჩაცმულს. გაუშვი ხელი, ლამაზია მოკლედ. ო, პროსტა ამას უყურეთ, როგორ დატრიალდი დედა, აბა მიბრუნდი? ო, კიდე დატრიალდი დე. მობრუნდი ეხა აქეთ? ძალიან უხდება ხალხო. ეკა უღრმესი მადლობა. ეს ყველაფერი ეხა რაც გაჩვენეთ, ეკა თგებუაძის საჩუქარი არის ადასთვის. იმან რო აჩუქა დაბადების დღის თვის ფული, მაგით ვუყიდე ეს ყველაფერი და მადლობა ღმერთს, ყველაფერი ძალიან კარგი ჩამოვიდა მართლა. მოკლედ ძვირფასებო, კიდევ და კიდევ ეკა. ძალიან ძალიან დიდი უღრმესი მადლობა შენ ჩემო კარგო. ძალიან კარგები ჩამოვიდა, ყველაფერი ძალიან კარგია. ცოტას რო გახდებოდეს ადა, მერე უფრო მოუხდება, მაგრამ მე და ადა ვერ ვხდებით ჯერჯერობით. მოკლედ ესეც წინაზე უკეთესი ხარისხია, ეს უფრო, ანუ ის ძალიან ხელივით არის ვარდისფერი რომ აქვს რაღაც მსგავსი. დედა დამეცვა. არა დედა, ეხა შევინახოთ საჩინოში წავიღოთ ესენი ეხა ხო წავალთ ჩვენ კვირას ან შაბათს, მოკლედ. შაბათს ან კვირას ვფიქრობთ რომ წავალთ. ხო და მოკლედ ესე. დედიკო, ამას უნდა გავავლოთ ეხა. გავიხადოთ, ყვითელი ფერიც უხდება სამივე უხდება, ძალიან კარგია. ეს კაბების ნასკებიც ბლომად გვაქვს ზამთრამდე. ეს ნასკები ეყოფა. ზამთარში მერე თბილებს გამოუწერ. ჩავდოთ? კი. კაი. ესეც გავიხადოთ. ო, როგორ უხდება, რა კაია, როგორ მომწონს. არ მახსოვს ეს რამდენი წლის ბავშვის გამოუწერე, იმიტომ რომ 4-5 წლის რო გამოუწერე წინაზე. რაღაც ბრიტელებით მაშინაც გაჩვენეთ, მივაბრუნე ის. ძალიან კაი იყო, მაგრამ არაფრით არ ჩაეტია. დედა როგორ უხდება, როგორ მომწონს. ო, ეს ძალიან ეს განსაკუთრებულად მომწონს. ძალიან უხდება. ხო და ესე ჩემო კარგებო. ეს იყო სულ. ეხა ესენი უნდა შევინახოთ. აი დედიკო ნახე რამდენი ნასკი გაქვს. ძალიან ადვილად ირეცხება მანქანაში ესენი არ იხევა. მე შინ უნდა მანქანაში გაიხევა მეთქი, მაგრამ ძალიან კარგად ირეცხება კიდევაც და ძალიან კაია. შევინახოთ დე, ეხა ხო გაქვს? დედიკო, ეხლა ხომ გაქვს შენ, რო გაცვია სახლში? გაჩვენე. ეხა დიდი ზომები გამოუწერე, ეხა გამოუწერე 6-8 წლის ბავშვის ზომები, იმიტომ რომ ადას ბუთქუჩა ფეხი აქვს და მაგიტო ეხა რა ფერებიც თვითონ უყვარს, იმ ფერებს გადავუდებ, რომ ეხა საჩინოშიც რომ მივალთ, იქ უფრო ცივა ხოლმე და მაინც წაღებაც მომიწევს ნასკების. ყველა ძალიან კარგია, უმაგრესია და აი ამ იმაზე, ტემუზე რო იყო კიდე, რო ხალხს არ მოსწონს, რომ ანუ თვითონ ვერ ასაღებენ. რამდენი მინახია, იცით, რომ ტემუს საქონელს ყიდიან და ტემუზე აი რომ მინახია სადღაც 35. კი, გავიხადოთ 38 ლარამდე, 100 რაღაცა იყო იქ. ლილოში რო ვიყავით ხალხო, ვაიმე არა ის ტემუსი უხარისხო კი არ არისო ეს. და ტემუსი მე მაიკები გოდესთვის რომ აქ გამოწერილი და გეგას გინდ რო აცვია, ერთი ფერი არ არის გადასული და არაფერი. ხო და ლილოში ისე რომ ვუყიდე რაღაცა, ის განახათ პროსტა. გაჟგვართულივით რო არის. ისიც და მიდი კაბა ჩაიცვი, რაც გეცვა. მიდი დედას გაბუნჩული, გაბუშტული დედას. მოკლედ ეს. აწი ბაღისთვის ზრუნვა, მაგრამ ეხლა მაინც არა, ამ თვეში, აგვისტოს ბოლოსკენ უკვე, ხო, აგვისტოს ხელფასობის მერე დავიწყებ ზრუნვას სკოლა და ბაღისთვის. მიდი, მიდი. ადა მინდა რომ ვატარო ბაღში,. მაგრამ ვნახოთ და შევხედოთ სიტუაციას. კი, რა თქმა უნდა, პირველ დღეს მივიყვან, მაგრამ მერე ვნახოთ რა როგორ იქნება იმის მიხედვით. მე მიყვარს ყველგან. კი, დღეს არ არის ესე მარტო საქართველოში კი არა, მსოფლიოში არბათ კანონი ყველასთვის ერთი არ არის, მაგრამ მე მიყვარს და რო ვერ ხედავ მსგავს რაღაცებს, მერე ცოტა რაღაცნაირად ვარ. ხო და ასე რომ. მოდი დედა, ჩავდოთ ეხა რად გინდა? ჩაიცმე? კაი, ჩაიცვი და ვაჩვენოთ. როგორია? მოდი მე ჩაგაცვა, კარგი ეწამ ჩავაცვა. მოკლედ, გაჩერე დადე. აი, ნახეთ. როგორი კარგია აქეთ დედიკა. ელზომა არის ადასი. ძუნძურო. ესე ჩემო კარგებო, წავედი ეხა დაგემშვიდობებით. ბედნიერ, მშვიდობიან, პოზიტიურ დღეებს გისურვებთ თქვენ, რა თქმა უნდა. ყველა კარგ და კეთილ ადამიანებს. წავედი. გოგო. კარგად უთხარი. კარგად. მადლობა ეკას უთხარი. მადლობა. ეკა. ეკა. ეკა მადლობა. ეკა მადლობა. კარგად.